Journalist Nodar Chachuas sakhshi tsukhel kvian saghambus utsnobi pirebis sheichnen sasxovrebel binashi dabrunebul Chachuas piradi nyvtebi areuli dakhta. Misi ganzkhadebit puli da zvirpasi nyvtebi araa tsaghebuli journalistma politsias tsukhelve mimarta da mimdinareobs gamodzieba. Metskhriarkhi tsotakhnisti niuzreboda rom Nodar Chachuas utsnobi pirebit televiziidan tanamshomlebis shesakheb piradi informatsiis gatanis miznit ashantajebden. Telekompaniam incidentis gamodzieebis tkhovnit sakartvelos mtavar prokuraturasas mimarta. Პირველი ნახე იმის ფარდა და რაც საეჭვოდ მეჩვენა რომ იყო ჩამოგდებული და ტელეფონზე ან ვისაც ველაპარაკებოდი იმას უთხარი კიდევაც რომ ჩამოგდებულია შემოვედი ეგრევე შემოვაღე ეს კარი ამ კაცს ავკეტავ მე საერთოდ და ხედავ პირველი აქ სიგნალი იყო და რაც მომხდა თვალში იყო ეს ფარდა თვითონ ჩამოისდა აქ რომ რაღაცა ჩამოწოლილი იყო და ვიფიქრე რომ უცებ მეგონა რომ ვიღაცა იწვა საერთოდ და გავაღე ეს ავანთე შუქი და რომ დავინახე ჩამოგდებული ისა მივხედე და აი ესე გადმოკრილია ყველაფერი აბსოლუტურად გადმოკრილია წიგნები ფურცლები არაფერი იქვე სადაც ის არის გადმოკრილი არის მეორე კარადის კომპიუტერის მაგიდის ისიც და იქიდო ფულიც ოღონ არ იყო ფული ჩამალულა თქვა ისე იმაში ის თვითონ ბაბკა ზევითა იმაზე იდო და ის აგერ ქვევით ებდოდა ნახე და ფული ყველაფერი ის არის ორ წელსაც ნახევარი ამბინაში ცხოვრობდა ეგეთი ფაქტი ჯერ არ მინახე ახსოვს ვაქვი არის ოქროს რაღაცა ის იყო მაგრამ აქვე ამაშივე არა აფერი არ არის თვითონ ის წაღებული ყველაფერი ეს აქ რაც უაი ანუ არც არის არაფერი სხვა არაფერი ისა 1-3 წელიწადი იქნება და პატრონი თვითონ ცხოვრობს საბერძნეთში გასაღები ზუსტად არ მახსოვს მეორე ქონდა და ნათესავს მიოცია გასაღები შემთხვევა თუ გასაღება თქვა და ახლა თქვენ ახლა ცხოვრობთ და არა არა ესეთი რამე არასდროს არ იყო ჩვენებაში ფიქრობ რომ ეს არის გაგძელება იმ უკარის და შანტაჟის რომელსაც ადგილი ქონდა ნოდარ ჩაჩუას მიმართ და რომელსაც მიმდინარეობს ავტრულია სისხლის სამართლის საქმე და მიმდინარეობს გამოძიება ეს არის ფაქტიურად პასუხი გამოძიების კიდევ გამოიძია საქმე რეალურად იმ მონკარის და შანტაჟის არამედ ამით ეს არის პასუხი ფაქტობრივად და ეს არის გაგრძელება ფაქტურად საგამოძიებო ქმედები მიმდინარეობდა მთელი ღამის განმავლობაში აი დილას უკვე დავიკითხეთ ასე და შესაბამის დაწესებულება შესაძლოა რაიმულ განყოფილებაში სადაც მივეცეთ ჩვენება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენს მიერ მიცემული ჩვენების შემდგომ ველოდებით უკვე შესაბამის